მინდა რომ ახსნათ ძირეულად და გამოსავალით ამ პრობლემიდან. მეხუთე მცნება გვასწავლის მშობლების პატივისცემას, მაგრამ თუკი მშობელი ურწმუნოა, კიდევ უფრო უარესი ღვთის მგმობელი, თავის ცხოვრების სტილით და შვილი ეკლესიური, უნდა დაემორჩილოს მაინც, როცა ვიცით წმინდა ბარბარე მშობლის ნებას რომ დამორჩილებოდა იქნებოდა ის მართლმადიდებელი ეკლესიის წიაღში. ძალიან აწუხებს ეს თემა და ვილი თქვენს განმარტებას. ნახე როგორი ამბავია. წმინდა ბარბარე რატომ არ დაემორჩილა თავის შობელს? დავიწყოთ აქედან და უცებ მიხვდებით რაზეა საუბარი ჩემო გარკვეულ. წმინდა ბარბარე იმიტომ არ დაემორჩილა დიოსკორეს მამამის, რომ დედა გარდაცვლილიყავდა მას, რომ დიოსკორემ პირდაპირ მოთხოვა კვლავ დაბრუნება წარმართულ შულზე. ერთ-ერთი ყურადღება, ამიტომ არ დაემორჩილა. და არა იმიტომ, რომ შობლისადმი უპატივცემულობა გამოამჟღავნა. მე პირიქით გეტყვით, მე შეგახსენებთ, რაგი ბარბარე ახსენებთ, გეტყვით ახლა რა, რომ როდესაც დიოსკორე ბრუნდება და აღმოაჩენს, რომ ბარბარეს სამი სარკმელი აქვს გაკეთებული იმ აბანოზე, რომელიც ჩენდებოდა, დიოსკორე ცხადია შეეკითხება, რომ რატო შეცვალეს პროექტი და რატომ გააკეთა სამი ორის მაგივრად, ხო? ბარბარე მას გულწრფელად უქადაგებს, მთელი სიყვარულით ეტყვის. ბარბარეს მთელი გულით უყვარს მამა, თუნდაც ეგეთი წარმართი, და მას დიდი იმედი აქვს იმისა, რომ ეტყვის, რომ დაელაპარაკება და აუხსნის მამაც, გონს მოეგება და გამოფხიზლდება და გახდება მართლმადიდებელი ქრისტიანი. მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება. მაგრამ მე მინდა გითხრათ კეთილ ადამიანებო, რომ ბარბარეს მაინც არ დაუკარგავს პატივისცემა მშობლის მიმართ, ბოლომდე არ დაუკარგავს პატივისცემა. როგორც მშობლის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ საკუთარ მამამ მოკვეთა ბოლოს თავიდან, რომ მანამდე ჯერ თვითონ აწამა, მერე სხვებს აწამებინა და რა ვიცი, იცი თქვენ მისი ცხოვრება. როდესაც ახლა მშობელი ურწმუნოა, ან ღვთის მგმობელია, ხო? შენ მისი პატივისცემა როგორც მშობლისა მაინც გმართებს. არავინ არ გაიძულებს შენ და არავინ არ გავალდებულებს, რომ გაიზიარო მისი აზრი, და თუ მაგალითად მოგიწოდებს და გეუბნება, რომ დაანებო თავი ეკლესიის სიარულს, რომ ეს გააკეთო. აქ ეს არის გულისხმობა, ეს არ არის პატივისცემა მშობლის. ნახეთ კეთილ ადამიანებო, როდესაც შენ არჩევანი გიდგება ჭეშმარიტებასა და რაიმე სხვას შორის, არ აქვს მნიშვნელობა რა იქნება ეს, რაიმე იქნება თუ ვინმე იქნება, ესეთ შემთხვევაში დაუფიქრებლად უნდა გააკეთო არჩევანი ჭეშმარიტების კენ, თუნდაც ეს შენი სიცოცხლის ფასად ჩდებოდეს. ქრისტიანობა სწორედ ამას გვასწავლის, ამას მოითხოვს და ამის დასტური არის უამრავი წმინდანის და მოწამის მეტადრე ცხოვრება, ხო მოსეა? მაგრამ თუ არ დგას ასე საკითხი შენ ცხოვრებაში და არ გიდგას არჩევანი, რომ ან ჭეშმარიტება, ჩვენ შემთხვევაში მართლმადიდებლობა, ან ვიღაცა, ან რაღაცა, ესეთ შემთხვევაში ბოლომდე პატივისცემა უნდა შეინარჩუნო მშობლის მიმართ. და შენ ეცადო, რომ იცხოვრო მართლმადიდებლური ცხოვრებით. შენ ჭეშმარიტებას არ უღალატო და გამოავლინო პატივისცემა მშობლის მიმართ. პატივისცემას რაც შეეხება, ამაზეც მისაუბრია და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. პატივისცემა გახლავთ საქმეში გამოხატული და საქმით დადასტურებული სიყვარული კეთილ ადამიანებო. ამიტომაც ამბობს უფალი, რომ პატივი ეციო დედას და მამას. ერთ გიყვარდეს, იმიტომ რომ შეიძლება თქვა, რომ მიყვარს, მაგრამ ეს სიყვარული არ იყოს სიყვარული. იმიტომ რომ სიყვარული სიტყვა არ არის, სიყვარული საქმეა. საქმით დადასტურება სჭირდება სიყვარულს. უფალიც ამას ამბობს, გახსოვოთ, მე თუ გიყვარვარო, ჩემი ცნებები დაიცავი, ანუ პატივი მეციო. და ისე იცხოვრე, მე რო გამიხარდება. ასევე ჩვენ, თუ ჩვენ მშობელი გვიყვარს, ისე უნდა ვიცხოვროთ, როგორც მშობელს გაეხარდება, როგორც მის გულს გაეხარდება. ხომ ასე? ესე დასტურდება სიყვარული მშობლისა.
ამიტომ ჩვენ მუდამ უნდა პატრიციამდე ჩვენს მშობელს. ნახეთ ამ ცნებაში როგორ გვწერია. რაითა კეთილი გიყო შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. შენ რომ იყო დღეგრძელი ამ ქვეყანაზე და ყველანაირი სიკეთე გქონდესო, პატივიც. რატო? იმიტომ რომ ცოდვას და მადლსაც ბუმერანგის პრინციპი ახასიათებს. რასაც დასდეს, იმას მოლენკი. რასაც გაისური, უკან დაგიბრუნდება. ამიტომ პატივი ეცი ჩემო კარგო. თუ წმენაზე ხელის აღებას არ გაიძულებს, ჭეშმარიტებაზე უარი თქმას არ გაიძულებს და ამას როგორც არჩევანს ისე არ გიყენებს. ყველა სხვა შემთხვევაში შესაძლებელია რომ პატივიც შემოგვიყენოს.